მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ-ვეითის აი ეს დასტა კლასიკური ტარო ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე, ქალბატონებისთვის. სქემის მიხედვით 6 პოზიციად. შეკითხვები იქნება ასეთი: როგორ გზნობს თავს სხვასთან? ენატრებით? Zogjer mainz. Radgili gigaviat mis gulshi. Ertmanetan shekhvedris perspektiva tu gakt odesme. Ra shetsulis es shekhvedra, misi dabrunebis perspektiva. Darchit videos bolomde, miqoret misminet, visats zainteresebs ai am sakitxze informatsiis gageba. Agretve gamoizeret taros arxi, rom ar gamokshet ai aseti taros sajaro gashlebi. Ესე იგი, ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე. ქალბატონებისთვის არის ეს საჯარო გაშლა. ვისაც აინტერესებს თავისი პარტნიორი, ყოფილი პარტნიორი. Როგორ არის ახლა სხვასთან? საერთოდ თუ ყავს ეს სხვა ვიღაცა. Ნახოთ როგორ არის იმის სხვასთან, რამდენად ახსენდებით, რამდენად ენატრებით, რამდენად ბედნიერად გრძნობდა თავს თქვენთან და ასე შემდეგ. Ნახოთ პირველი. Როგორ გრძნობს თავს სხვასთან. Მეორე, ენატრებით, ზოგჯერ მაინც. Მესამე, რა ადგილი გიკავიათ მის გულში. Მეოთხე, ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა. Რამდენად არის ეს ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა. Მეხუთე, რას შეცვლის ეს შეხვედრა? Უშოთ თუ მოხდება შეხვედრა, რას შეცვლის? Და მეექვსე, მისი დაბრუნების პერსპექტივა. აი ესე. Პირველი. Როგორ გზნობს თავს სხვასთან? Როგორ გზნობს თავს სხვასთან? აი ესეთნაირად გზნობს. Მორჩილად. Სხვამ შვენივრად დაიმორჩილა. Ეს თქვენ ვერ შეძელით მისი დამორჩილება, თორემ სხვამ შეძლო. Შვენივრად კარგად შეძლო. Არ ვიცი მე რა ხერხებით, რა საშუალებებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მის ხელში არის როგორც არა, არ ვიცი რა, რა ვთქვა. Მორჩილი რა, მოკლედ. Მეორე, ენატრებით, ზოგჯერ მაინც ახსენდებით. Კი, ახსენდებით. Ახსენდებით როგორც კარგი დრო. Კარგი პერიოდი, კარგი დრო, ბედნიერი დღეები და ასე შემდეგ. Aba, ეხლა მე აქ დავსვავ ესეთ ჩავეკითხები. Რამდენად აკეთებს განსხვავებებს თქვენსა და იმ ქალბატონ შორის, ვისთანაც ეხლა ცხოვრობს. Ნახოთ აბა. Განსხვავებებს თუ აკეთებს. Განსხვავებები და უპირატესობა, რომელს ანიჭებს, აი ესე გავაკეთოთ, აქ ორ კარტს დავდებ. Ერთი თქვენ, მეორე ის. Რომელზე აკეთებს უპირატესობას თქვენ და ის. თქვენ და ის. თქვენ წარმოიდგინეთ აქ ჩანს, რომ მან იბრძოლა თქვენი გულისთვის, მაგრამ დამარცხდა ამ ბრძოლაში, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა ვერ გაუწია იმ სიტუაციებს, რამაც ხელი შეუშალა თქვენს ურთიერთობას. ასეთნაირად მოხდა, რომ აღმოჩნდა მასთან. მასთან არ არის ისეთი ბედნიერი, როგორც თქვენთან. Აქ ეს ადამიანი უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ ამ ქალის მორჩილებაში აღმოჩნდა, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენთან ურთიერთობა დაენგრა. თქვენთან ურთიერთობა დაიშალა, დაინგრა, დაირღვა და აი იძულებული გახდა. Არა, იძულებულიც არა, არავის არ დაუძალებია. Არა, არავის არ დაუძალებია, რომ ყოფილიყო მასთან. უბრალოდ ეს ქალი გამოჩნდა ძლიერი და ასე ვთქვათ, აი ესე დაიმორჩილა და ისარგებლა. ისარგებლა აი ამ შემთხვევით. ისარგებლა ამ შემთხვევით. იმასთან თუ არ ახარ, მოდი ჩემთან იყავი. Ну რაღაც აი ესეთი. Მესამე. Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? Რა ადგილი გიკავიათ მის გულში? თქვენთან ეს ადამიანი იყო ძალიან ბედნიერი, კიდევ ვიტყოდი, კაცად გრძნობდა თავს.
რასაც აი იმ პიროვნებასთან ვერა ვერ არის ესე. Თქვენთან თავს გრძნობდა როგორც კვერთხების მეფე. Ძლიერი კაცია ესე. Აბა ვნახოთ მეოთხე, ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა თუ გაქვთ. Ერთმანეთთან შეხვედრის პერსპექტივა. Ნახოთ ვინ არის ეს. Სხვადასხვაშორის აქვს სურვილი. Აქვს სურვილი პერიოდულად რომ მოხდეს აი ეს შეხვედრა და იმედი აქვს ამისი. Იმედი აქვს რომ მოხდება სასწაული და შეხვდება თქვენ. Მაგრამ რა ვუყოთ ამას რომ თქვენ ზურგს უკან დგას ეს კაცი? Ვინ არის აი ეს კაცი? Ეს ან თქვენი მეუღლეა ან არ ვიცი, სხვა პარტნიორი ალბათ. ვიღაცა უშლის თქვენს დაახლოებას ხელს. Მეხუთე. Რა შეცვლის ეს შეხვედრა? Მოდით ნახოთ, რა შეცვლის ეს შეხვედრა. ნახეთ. ეს შეხვედრა იქნება ძალიან თბილი, გულთბილი და შეიძლება ითქვას, რომ გაღვივდება ისევის გრძნობები, რაც ჰქონდათ ადრე თქვენ ერთმანეთის მიმართ. Ბევრ რამეს შეცვლის. Უფრო გასერიოზულდება თითქოს ეს ურთიერთობა, უფრო დაგაფიქრებთ ორივეს, თუ რა ხდება თქვენ შორის, რა კავშირია ეს, რა არის ეს? Არ არის მარტო ფიზიკური კავშირი, ეს არის სულიერ დონეზე კავშირიც. აი ამ ყველაფერზე თქვენ დაფიქრდებით ორივე. Ნახოთ ახლა მეექვსე, მისი დაბრუნების პერსპექტივა თქვენ ცხოვრებაში. მისი დაბრუნების პერსპექტივა, ამისთვის საჭიროა ბრძოლა. Ამისთვის საჭიროა ბრძოლა. Რომ თქვენ თქვათ მკაფიოთ თქვენი სიტყვა, რომ მე მინდა შენი დაბრუნება ჩემ ცხოვრებაში. Მასაც შესაძლებელი აქვს თავისი ცხოვრება და თქვენც უნდა შეცვალოთ თქვენი ცხოვრება, იმისათვის რომ თქვენ ერთმანეთს დაუკავშიროთ თქვენი გზები. Მოდით ახლა ვნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებს შევეკითხოთ. Ამას არ ავიღებ ამ სქემას. Აი ამ სქემის მიხედვითვე გავაგრძელებ ახლა საუბარს წითელ და შავი ბრილიანტებით. ესე იგი პირველი შეკითხვა იყო, როგორ გრძნობ თავს სხვასთან? ნახოთ. როგორ გრძნობ თავს სხვასთან? წითელი და შავი ბრილიანტები თქვენთვის უკვე ნაცნობია ეს ტარო და პასუხს იძლევა შეყვარებულების თემაზე. ნახოთ ახლა პირველი, როგორ გრძნობ თავს სხვასთან? მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის. შემდეგი ვიდეო დაიდება მამაკაცებისთვის ანალოგიურ თემაზე. Ასე რომ მამაკაცებო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი დასახელების ვიდეო ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე მამაკაცებისთვის. რაც შეეხება ახლა ჩვენ შლით ტაროს საჯაროთ, ასე თემაზე ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე ქალბატონებისთვის. პირველი შეკითხვა, როგორ გრძნობს თავს სხვასთან? Და ვეკითხებით წითელ და შავ ბრილიანტებს, როგორ გრძნობს თავს სხვასთან? როგორ გრძნობს თავს სხვასთან? აქაც ჩანს ეს ადამიანი, ნახეთ, ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, ადამიანი, რომელსაც უჭირს თითქოს იმ ურთიერთობაში ყოფნა და მთლიანად ჩაძირულია თავის საქმიანობაში, რომ არ უნდა რომ იფიქროს აი ამ ურთიერთობაზე, რომელშიც არის ეხლა. მეორე, ენატრებით ზოგჯერ მაინც. აბა ნახოთ, შევეკითხოთ, ენატრებით ზოგჯერ მაინც. ენატრებით ზოგჯერ მაინც. ეს არის ხუთიანის მონეტები. იცით რა არის? აქ არის მონატრება კი ბატონო. Იყო პერიოდები, როცა ის ადამიანი თქვენ გვერდით გედგათ და თქვენზე ზრუნავდა და ეხლა ეფიქრება, რომ როგორ არის ნეტა, ეხლა უჩემოთ როგორ არის, მე ხომ მას ვეხმარებოდით, ეხლა უჩემოთ ნეტა როგორ არის. აბა ვნახოთ. კი ბატონო, ეფიქრება და მას იმედი აქვს, რომ თქვენ შეგხვდებათ ოდესმე, ოდესღაც, თუ როგორ თქვა, ოდესმე ალბათ ხო. მესამე, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? ნახოთ აბა, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? რა ადგილი გიკავიათ მის გულში? აი, რა ადგილი გიკავიათ მის გულში? ეს ურთიერთობა იყო ძალიან ახლო ურთიერთობა, ეს იყო
mentalul doneze urtiertoba, sicvarul doneze urtiertoba, sicvarul e ara horțieli, ara met mentalul doneze gulit, solit, a ieșit urtiertoba eu. Meotche, ești mai tânșe hodris perspectiva. Perspectiva, rvianis kvertxebi, ki batono, aris perspectiva. Aris perspectiva, zatvat sanatsnobot reși sa varaudot, am hanagebit reși, am dat veulebaze, am arvici sadme, sadgat ikneba shekhvedra, sadat mogicevt albat saubari, saubari da patara dialogi. Mehute, rashetflis es shekhvedra, nahotaba, rashetflis es shekhvedra, klasikur taroshi amovida aies. Rashetflis es shekhvedra. Mimdinareobs taros sajaro gashla kalbatonebistvis da saubrobt aze temaze taros gashla qopil partnyorze sad aris ekhla vistan aris da rogor gznobs savs mastan saubrobt am temaze es aris mekhute shekitva rashetflis es shekhvedra bevri rami sheitsvleba siketisken da upro saintereso ro gaxdeba tkveni urtiertoba meekhse misi dabrunebis perspektiva მისი დაბრუნების პერსპექტივა ვნახოთ. მისი დაბრუნების პერსპექტივა. აქ ჩანს გზა, ჩემო კარგო ქალბატონებო, და გზა ჩანს და მისი დაბრუნების პერსპექტივაც ჩანს. კიდევ უფრო ლამაზი ურთიერთობა გექნებათ და იცით რა, კლასიკურ ტარო რაიდერ-ვეიტში ჩანს აქ პრობლემა, პიროვნება, რომელიც გას თქვენს გვერდით. Savaraudot isic ishorebs im tavis partniors da tkvens shordebit ai am tkvens partniors da tkven chanhart ertat aba vnakhot tkven ertat rogor khedavs titel da shavi brilliantebi tkven ertat perspektivashi perspektivashi tkven ertat nu 4-ianis kvertkhebi 4-ianis kvertkhebes ari seriozuli pirovneba da taroshi klasikul taro Rider-Waite-shi 4-iani kvertkhebes aris ojakhis arkani ojakhis romelits samqaros ujiras ais ojakhis samqaros survilit dgas es ojakhi ragatsa ais sagrdeni samqaros unda rom es ojakhi idges pekhse samqaros surs rom tken shekhvdet ertmanets მე ესეთი ინფორმაცია გამომაქვს. ეს არის უკვე დამშვიდებული პიროვნება, თქვენს პარტნიორზე ვსაუბრობ, აქ მამაკაცი ჩანს, დამშვიდებული პიროვნება, რომელიც არის ოჯახურ სიტუაციაში უკვე, დამშვიდებული, დაწყნარებული და მას ეგულებით თქვენ გვერდით. თქვენ გვერდით. კი ბატონო, ნუ ამოდის უკვე მისი რაღაც ესეთი საქმიანობა, კარიერული და ასე შემდეგ. აი ესეთი ინფორმაცია იყო. Da, ჩვენ ვისაუბრეთ ტაროს გაშლა ყოფილ პარტნიორზე ქალბატონებისთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, შემოკარგებო. Მიმდინარეობდა უბრალოდ გაიშალა ორი სახეობის ტარო, ერთი კლასიკური ტარო Rider-Waite-ი და მეორე წითელი და შავი ბრილიანტები. Am videos atvertis shemdeg, chaiitsereba meore video zustad analogiul temaze, ogot mamakatsebistvis. Darchit taros arkhze, miquret, isminet. Didi madloba qvelas. Gamokhadit tkveni madlireba videos kvemot, gamoitseret taros arkhi, rom ar gamokchet ai eseti sajaro taro sajaro gashlebi. Minda gisurot jamrteloba bednireba da kargatqopna. Chems telefonis nomershi gakhsenet martla. 599577343. Vimeoreb 599577343. Omul a fost